დღეს კვირაა, მე ტრადიციულად სახლში ვარ და მოდით ერთად მოვამზადოთ ოსპის კრემ-სუპი, რომელსაც მე ძალიან მარტივად და სწრაფად ვამზადებ. ოსპის კრემ-სუპის მოსამზადებლად დაგვჭირდება ოსპი, წითელი და მწვანე ბულგარული წიწაკა, სტაფილო, ხახვი და კარტოფილი. ზოგჯერ კარტოფილის გარეშეც ვაკეთებ, ასე რომ შეგიძლიათ მის გარეშეც მოამზადოთ. ახლა ეს ყველაფერი მოვათავსოთ ქვაბში და მოვხარშოთ. ეს ყველაფერი მოიხარშა, ეხლა გადავიტანოთ ბლენდერში და დავაბლენდეროთ. ვამატებ მარილს და არაჩვეულებრივ არომატს აძლევს ცოტა დაღირღილი პიტრი. და ჩვენი უგემრიელესი ოსპის კრემ-სუპიც მზად არის.